ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში მასწავლებლის პროფესიული დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. ღონისძიებაზე დააჯილდოვდნენ მასწავლებლის ეროვნულ პრემიაზე წარდგენილი პედაგოგები, ასევე კონკურსებში გამარჯვებული მასწავლებლები, მოსწავლეები და სკოლები. ღონისძიება საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ორგანიზებითა და მუნიციპალიტეტის მერიის მხარდაჭერით გაიმართა, რომელსაც სამხარეო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ჩვენი ხელისუფლებისთვის მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს განათლება, განათლებაზე ზრუნვა და ის, რომ თითოეულ თქვენთაგანს პირველ რიგში და შემდეგ მოსწავლეებს ჰქონდეთ ღირსეული სამუშაო პირობები, ღირსეული ანაზღაურება, თუმცა არ არსებობს, კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ არ არსებობს ანაზღაურება, რომელიც თქვენ შრომას შეაფასებს. და ჩვენს ხელისუფლებას აქვს კონკრეტული გეგმა, თუ მომდევნო 4 წლის განმავლობაში როგორ უნდა განვითარდეს ესა თუ ის მიმართულება საგანმანათლებლო სექტორში. მაგრამ ეს ყველაფერი მიიღწევა მხოლოდ და მხოლოდ შვიდობით, ჩემო ძვირფასო პედაგოგებო, ამიტომ პირველ რიგში თითოეულ თქვენთაგანს გისურვებთ შვიდობას, გისურვებთ კეთილდღეობას და გისურვებთ ბევრ საამაყო აღზრდილს, რომლითაც თითოეული თქვენთაგანი ჩვენი ქვეყანა და მთელი მსოფლიო იამაყებს. როდესაც ახალგაზრდებს ვისაუბრები ხოლმე, პირველ რიგში ყოველთვის ვისაუბრები თქვენს ერთგულებაზე იმ ღირებულებების მიმართ, რომელიც თქვენ ჩვენთვის მოგაქვთ. თქვენ არასწავლით მხოლოდ გაკვეთილებს, თქვენ გქმნით მათ მოვალს. თქვენ ასწავლოთ, რომ წარმატება არ არის სპრინტი. წარმატება არის მარათონი, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა იბრძოლო, რომ მიზანს მიაღწიო. და ყველაზე მთავარი, თქვენ ასწავლეთ ახალგაზრდებს და მოსწავლეებს, რომ ყოველთვის არ არის საჭირო წისვლა, მთავარია სწორისვლა. მადლობა, თქვენ მე კიდევ ვერ გამოხატავ ემოციებს, რასაც გამიცდი თითოეულ თქვენგანის მიმართ. მადლობა, თქვენ ხართ გმირები, თქვენ ხართ ადამიანები, რომლებიც ჩვენს მომავალ თაობებს, აი ეს გრძელდება მუდმივად უცვეტად, ვინაიდან თქვენ იცით, რამხელა ძალაა განათლება. მადლობა თქვენ.